საბიზნეს კიდევ ერთხელ პრეზიდენტი ზურაბიშვილი ამჯერად კი მისი ტექნიკური მთავრობა. მართველი პარტია იმეორებს, რომ თავად 60%-ს აიღებენ და ტექნიკური მთავრობის საჭიროება საერთოდ არ იქნება. ცნობისთვის ივანიშვილის გუნდს 60% არაუღია 2012 წელსაც, მაშინ როცა იყო ხარდაჭერის პიკში. პრეზიდენტის იმპიჩმენტისთვის ოცნება სხმები ერთხელ უკვე არ იყო, რატომ დააბრუნეს დღის წესრიგში უპერსპექტივო თემა კიდევ ერთხელ? ხატია სამხარაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვის ვრცლად, ხატია გისმენთ. ქართულმა ოცნებამ იმპიჩმენტის სიმბოლურ აქტ ადაქცია. ხელისუფლების წარმომადგენლები ამის პარალელურად დღეს განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩეოდნენ პრეზიდენტის მიმართ და ჩვეულ სტილში დღეს ირაკლი ყობახიძე კვლავ იმეორებდა, რომ სალომე ზურაბიშვილი არის საქართველოს ფორმალური პრეზიდენტი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს ატარებს. ცხადია, ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით კითხვები დაუსვით ოპოზიციონერ პოლიტიკოსებსაც. ისინი ფიქრობენ, რომ ხელისუფლება ახლა არის ყველაზე უსუსურ მდგომარეობაში და რომ ის არის შეშინებული და სწორედ ამით არის გამპირობებული ის, რომ მათ დაიწყეს ხელმეორედ პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა. მათივე განმარტებით ნებისმიერ შემთხვევაში ქართულ ოცნებას არ ეყოფა ხმები და ასხმას ვერ მოაგროვებს იმისთვის, რომ სალომე ზურაბიშვილი გადააყენოს. ისინი განმარტავენ, რომ ახლა ეს ყველაფერი მხოლოდ იმას ემსახურება, რომ მათ გადაიტანონ ისრები, სხვა უფრო მნიშვნელოვანი ამბებიდან, მათ შორის არჩევნების გაყალბების მცდელობიდან, სალომე ზურაბიშვილისაკენ და ამით მოსახლეობა საზოგადოება დააბნიონ, საკუთარი ამომრჩეველი შეიყვანონ ჩიხში შეცნობაში და კიდევ ერთხელ მტრის ხატის ნახატვას სადონ სალომე ზურაბიშვილის სახით. ეს არის არსებითად სიმბოლური აქტი, იმიტომ რომ აქედან ერთვეში მაინც გავა სალომე ზურაბიშვილის უფლებამოსილების ვადა, თუმცა იმპიჩმენტს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლური დატვირთვა. არ შეიძლება ადამიანი, რომელიც უხეშად არღვევდა კონსტიტუციას მიზანმიმართულად და შეგნებულად და ჩადიოდა ქვეყნის ხალხად, იმპიჩმენტის გარეშე წავიდეს თანამდებობიდან. ჩვენ ყველას დავანახეთ წინა იმპიჩმენტით, დღეს რომ მას უკავია პრეზიდენტის თანამდებობა, არის მხოლოდ და მხოლოდ კოლექტიური ნაცმოძრაობის ხმების დამსახურება. ბუნებრივია, ეს არის ხელისუფლების მხრიდან გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი ყურადღების გადასატანად, კიდევ ერთი პანიკური ნაბიჯი, რომელიც ცდილობს მათი მხარდამჭერების კონსოლიდაციას, მაგრამ მე თამამად შემიძლია ერთი რამის თქმა, რომ ქართულ ოცნებას შემდეგ პარლამენტში ნამდვილად თარეყოლება 100 დეპუტატი იმისთვის, რომ ვინმე იმპიჩმენტი მოახდინოს, უბრალო უმრავლესობაც არ ეყოლებათ 76 მანდატი, მათ ხელში ამ ქვეყანაში აღარასდროს აღარ იქნება. ამაზე საუბარი უკვე არის დამღლელი, მუდმივი აპელირება რაღაც კოლექტიურ რაღაც ნაცმოძრაობაზე, მუდმივად ჩვენთვის რაიმე ტიპის ტალახის სროლა. მე მგონია, რომ ქართველი ხალხი კარგად გასცემს ამაზე პასუხს. საოცრად კომიკურად გამოიყურება, რომ არჩევნების წინ, როდესაც ასე ახლოა უკვე ხელისუფლების სრულება, ისევ პრეზიდენტის იმპიჩმენტზე ფიქრობს კობახიძე. მოასწრებენ ალბათ ერთ რამეს, რომ წერილი გააგზავნონ თუ ხელმოწერები გააგზავნონ, ეს იქნება ალბათ ბოლო დოკუმენტი, რომელსაც მიწერენ საკონსტიტუციო სასამართლოს, მაგრამ არჩევნების შემდეგ სხვა პარლამენტი ეყოლება ქართულ ხალხს. პრეზიდენტ ზურაბიშვილი არის მთავარი პრობლემა ქართული ოცნებისთვის. ისინი ხედავენ მასში სერიოზულ ძალას და ვერაფერი ვერ მოუხერხეს, ხო, ყველაფერი ცადეს და ყველაფერი იკადრეს. ქართულმა ოცნებამ სალომე ზურაბიშვილის გადაყენება მანამდეც სცადა, ეს იყო 2023 წელს და მაშინაც მიზეზი იყო ის, რომ თითქოს სალომე ზურაბიშვილი ევროპასა და ამერიკაში მოგზაურობდა მთავრობის ნებართვის გარეშე და ფარულად ხვდებოდა დასავლელ ლიდერებს, თუმცა მიუხედავად ქართული ოცნების მცდელობისა, მათ სალომე ზურაბიშვილის გადაყენება ვერ მოახერხეს, რადგან იმპიჩმენტისათვის საჭირო იყო 100 ხმა, მათ კი მხოლოდ 86 ხმის მოგროვება შეძლეს. ამავე წლის 16 ოქტომბერს სალომე ზურაბიშვილი საკონსტიტუციო სასამართლომ სამართალ დამრღვევად ცნო, თუმცა როგორც არაერთხელ აღნიშნე, მაინც მიუხედავად არაერთი მცდელობისა, ქართულმა ოცნებამ მაშინ ვერ მოიყვანა სისრულეში ეს გადაწყვეტილება. როგორც ჩვენ მოვისმინეთ ოპოზიციონერი პოლიტიკოსების განცხადებები, ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქის მთავრობა ვერც ამჯერად შეასრულებს მის ამ გადაწყვეტილებასა და სურვილს და სალომე ზურაბიშვილის გადაყენებას ვერც ამჯერად შეძლებენ.